Izroarum, Chaise unda dagpatijot, me reports, upe maqurebel ma anonsidanats gaiko da dges dilidan ramden jerme vtkvit mokhuris putkartan dakavshirebit, magram moqolis kho kasinjuli jobs, amitom gadavsqite rom Chaise dagpatijot da akve getkvit rom es kartuli chaia da amitom bevrat upro gemrieli ikneba mokhuris putkartan ertat, radgan es chaia kha mokhuris putkris putkris tapitan ertat unda dagit putkrebi achagarvat aman dar gamani sanam reportaji ეთერში იქნება, მანამდე მინდა რომ თქვენ ეს დააგემოვნოთ და უბრალოდ რეპორტაჟის შემდეგ აუცილებლად კითხავთ რა არომატი და რა გემოები დაგიტოვათ, ნახეთ. და მე პურზე რო წავუსვა არ შეიძლება იქ. არა, პურზე შეიძლება საღამოს, პური დღეს არ წამომიღია, იმიტომ მე არ მეგონა შენ თუ პურს ჭამდიდი რა. არა, თაფლი გამატანე და მე თვითონ წავუსვავ სახლში. თაფლიცოტა. უბრალოდ გამოკითხავთ მე, ნახე ფუტკრიანც მე ჩავიგდებ ბარემ. მოკლედ თან ამბავს გეტყვით, სანამ თქვენ ჩაის დააგემოვნებთ. კითხავთ აუცილებლად რა არომატები დაგიტოვათ. მოკლედ ამბავი შემდეგშია, რომ მუხური სამეგრელოს მხარეში, ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის სოფელია და აქ ბინადრობს სწორედ ქართული მთის რუხი ფუტკრის მეგრული პოპულაცია. ახლა ამ ფუტკრის უდიდეს წარმატებაზე მინდა გითხრათ მოკლედ, რომ 2019 წელს რამდენიმე ამერიკულმა ლაბორატორიამ სოფლიო მასშტაბით ფუტკრის გენეტიკური კვლევა დაიწყო. ხომ გახსოვთ ათეული წლების წინ ადამიანის გენეტიკურ კოდზე რომ იმუშავეს? ზუსტად აი ასე. ამ პრინციპითაკაც კვლევისთვის მსოფლიოს მრავალი ქვეყნიდან შეგროვდა ნიმუშები და საქართველოდანაც სწორედ მუხურის ფუტკარი გაიგზავნა. ხუთწლიანი მასშტაბური კვლევა დასრულდა და ერთი კვირის წინ კვლევის შედეგები ცნობილი გახდა. ქართულ ფუტკარს განსაკუთრებული სტატუსი მიენიჭა და ის საუკეთესო პოპულაციად აღიარეს. ჩვენი გადამღები ჯგუფი სამეგრელოდან ორი დღის წინ დაბრუნდა. ახლა ნახეთ რის გამო გახდა მუხურის ფუტკარი განსაკუთრებული. მსოფლიოს მრავალი ქვეყნიდან გაგზავნილი ფუტკრის 874 ნიმუშის დაკვირვებაზე ამერიკის რამდენიმე ლაბორატორიამ ერთდროულად იმუშავა. საქართველოდან კვლევისთვის 400 ფუტკარი გაიგზავნა. ფუტკრების კვლევა და გენეტიკის შესწავლა ინტერნაციონალური პროექტი იყო და მასში მონაწილეობას 47 ამერიკელი მეცნიერი და მკვლევარი იღებდა. უშუალოდ ქართული ფუტკრის გენეტიკაზე ორმა აღიარებულმა მკვლევარმა იმუშავა. იმედის დილა პუერტო-რიკოს უნივერსიტეტის მკვლევარს თურგულ გირეის დაუკავშირდა. მე პუერტო-რიკოში ვარ, ჯოზე მარზალინო, რომელიც დნმ-სა და სხვა გენეტიკურ ინფორმაციას აგროვებს და შეისწავლის პორტუგალიიდანაა. ყველა მასალა ჯერ ჩვენთან დამუშავდა და შემდეგ ილინოისში გადაიგზავნა. შემიძლია ვთქვა, რომ ქართული ფუტკარი განსაკუთრებულია. კავკასიური ფუტკარი სწორედ თქვენი ქვეყნიდან მომდინარეობს. ჩვენ გვინდოდა ქართული ფუტკარი კრის სტატუსის შემოწმება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს რჩება კავკასიური ფუტკრის სამშობლოდ. თქვენი ფუტკარი განსაკუთრებული მახასიათებლებით გამორჩეულია. მნიშვნელოვანია, რომ ეს სფერო განვითარდეს. მოაშენონ დედა ფუტკრები, მოხდეს მათი ექსპორტი სხვადასხვა ქვეყნებში. აუცილებელია მათი მრავალფეროვნების შენარჩუნება. ჩვენ წარმოვაჩინეთ ამ სახეობის განსაკუთრებულობა. ახლა კი საჭიროა მათი დაცვის ღონისძიებების გატარება. ამერიკულ ლაბორატორიაში დაკვირვებისთვის 400 ფუტკარი სოფლის მეურნეობის სამინისტროს კვლევითი ცენტრის მუხურის მეფუტკრეობის სასტელი ბაზიდან გაიგზავნა. სასელექციო სამუშაოები აქ 2017 წლიდან მიმდინარეობს. ის რომ მუხურის ფუტკარმა ამერიკული აღიარება მოიპოვა და საუკეთესო წმინდა ჯიშის კვალიფიკაცია მიენიჭა, აქ ჩატარებულმა დაკვირვებებმა განაპირობა. მიკრობიოლოგი ლალი ჩიქოვანი უკვე წლებია მუხურის კვლევი ცენტრში ქართული მთის რუხი ფუტკრის მეგრულ პოპულაციას აკვირდება. ცენტრის მიზანი ფუტკრის გენეტიკური სიწმინდის დაცვაა. აქ მუდმივი დაკვირვება მიმდინარეობს ფუტკრების უნარებზე, მახასიათებლებზე, ფიზიკურ მონაცემებზე და შესაძლებლობებზე. მაგალითად, თუ რა რაოდენობის ტვირთის გადატანა შეუძლია წლიდან წლამდე. კიდევ ერთი საერთაშორისო აღიარება, რომელიც ჩაატარა ილინოისის უნივერსიტეტმა, რომელიც ახდენდა მსოფლიოში გავრცელებული ფუტკრის ქვესახეობების საიდენტიფიკაციო გენეტიკურ კვლევას. ჩვენმა კვლევითმა ცენტრმაც მიიღო ამაში მონაწილეობა, გავაგზავნეთ ნიმუშები და შედეგად აღმოჩნდა, რომ მრავალი ქვეყნის ნიმუშებიდან მხოლოდ 9 ქვეყანას და მათ მიერ გაგზავნილ ნიმუშებს მიენიჭა დისკრეტული კლასტერის კვალიფიკაცია, გამიჯნულია სხვა ქვესახეობებისგან, რაც მნიშვნელოვანია და მიუთითებს მის უნიკალურობაზე და განეკუთვნება ცალკე ქვესახეობას. მუხურის კვლევით ლაბორატორიაში ახლა კიდევ ერთ ნიმუშზე დაკვირვება ჩვენი თხოვნით მიმდინარეობს.
აქ ექვს მორფოლოგიურ ნიშანს იკვლევენ, მათ შორის ფუტკრის ფრთის და ფეხების სიგრძეს და სიგანეს. განსაკუთრებით აკვირდებიან ხორთუმის სიგრძეს, რაც მუხურის ფუტკარს მსოფლიო სხვა ფუტკრებისგან განასხვავებს. რის გამოც გენეტიკური კვლევებით უნიკალურობის სტატუსი მიენიჭა ჩვენს ფუტკარს, ჩანს ჩვენი კვლევების შედეგად მიღებული ხორთუმის სიგრძის მაჩვენებლით და სახეზეა 7.29 მმ სიგრძის მქონე ხორთუმი და განსხვავებულია მსოფლიოში სხვა ქვესახეობებისაგან და ამით მნიშვნელოვანია და განსაკუთრებულია და გვეამაყება, რომ ეს არის ჩვენი ფუტკარი. ქართული მთის რუხი ფუტკრის მუხურის პოპულაციის განსაკუთრებული მახასიათებლებია თვინიერება, შრომის ნაყოფიერება, სისწრაფე და ხორთუმის სიგრძე. საინტერესოა ჯიშის გამრავლების და განახლების პროცესი. ფუტკრის გამორჩეული ოჯახიდან აღებული კვერცხიდან დედა ფუტკარი გამოყავთ. გამოყვანილ ნიმუში ხდება პროდუქტიულობის და სხვა პარამეტრების გაძლიერება. ამ გზით გამოყვანილ დედა ფუტკრებს ადგილობრივ მოსახლეობას აძლევენ, რომ ენდემური ჯიშის მუდმივი განახლება მოხდეს. ეს არის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ბაზაზე არსებული ფუტკარი. ქართული ფის ფუტკარი, ფის რუხი ფუტკარი, მეგრული პოპულაცია. ეხა განსაკუთრებული მახასიათებელი ამას რა? მეგრული პოპულაციის მთავარი ღირსშესანიშნაობა და მთავარი მახასიათებელი არის თვინიერება. მეორე განსაკუთრებული თვისება არის ხორთუმის სიგრძე. მესამე დამახასიათებელი თვისება გახლავთ შრომის მოყვარეობა. ძალიან შრომის მოყვარე ფუტკარია. ამ ლაბორატორიულ კვლევის ამ შედეგს ელოდებოდით თქვენ? მე ყოველთვის დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს საუკეთესო ჯიშია მსოფლიოში. უბრალოდ დაგვიანდა ამის პასუხის მოსვლა და ახლა რომ მოვიდა პასუხი, მადლობა ამისთვის ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ საქმეში. და მადლობა ფუტკარს. მადლობა ფუტკარს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ამერიკული კვლევის რეკომენდაციით მნიშვნელოვანია ფუტკრის განსაკუთრებული დაცვა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლა ლუგელას ხეობის ყველაზე მაღალი წერტილისკენ მიდის. ფუტკრის მაქსიმალური დაცვა და დაკვირვება იზოლირებულ ტერიტორიაზე, 2200 მეტრის სიმაღლეზე საუკეთესოა. ეს ადგილი იმიტომაა კარგი, რომ სხვა საფუტრებისგან არის მოშორებულად. ეს იქნება იზოლირებული ტერიტორია. თანაც აქ გზა გადის ტობა ვარჩხილისკენ და საუკეთესო ადგილია დედაფუტკრის გამოსაყვანად. აი აქ რა ინფრასტრუქტურა უნდა იყოს, ნუ პატარა სახლი უნდა გაშენდეს, სადაც ამისი ასე ვთქვათ მეთვალყურე იქნება დღეს სადღეღამისო მეთვალყურე. მუხური წლის ხეობაში წინაქრისტიანული ტრადიცია არსებობს, რომელსაც მეგრულად ჯარაგუნა ქვია. ჯა მეგრულად ხეს ნიშნავს აგუნა ნაყოფიერების კოლხურთაებას. საუკუნეებია ლოცვის რიტუალი არ შეცვლილა. მეფუტკრეებს შორის უფუცესი ყოველი წლის გაზაფხულზე აღდგომიდან მეორმოცე დღეს ლოცვას იწყებს და სჯერა, რომ იმ წელს თაფლი უხვად იქნება. მუხურის გრძელხორთუმა ფუტკარმა ამერიკული აღიარება დამსახურებულად მიიღო. ამას წინ სამი ევროპული ჯილდო უწოდა, სამი ოქროს მედალი. მაშასე ახლა დროა ამერიკული ლაბორატორიის დასკვნა თელმა მსოფლიო აღიაროს. როგორც უკვე გითხარით, ამერიკულ წარმატებას რა თქმა უნდა წინ უძღოდა სამი დიდი უკვე ევროპული წარმატება და მინდა განახოთ ერთი ფოტო. ეს არის სტენდი, რომელიც მუხურის კვლევითი ცენტრის ეზოს შესასვლელში დგას დიდი სიამაყით. აქ არის სამი წარმატების თარიღი. 1961 წელს მუხურის ფუტკარმა ოქროს მედალი მიიღო გერმანიაში მებაღეობის საერთაშორისო გამოფენაზე. 65 წელს მეორე ოქროს მედალი უკვე რუმინეთში და მესამე ოქროს მედალი 71 წელს მოსკოვში გამართულ მეფუტკრეობის მსოფლიო კონგრესზე. სამჯერვე ოქროს მედალი მუხურის ფუტკარმა იყო რამდენიმე მაჩვენებლის გამო. ყველაზე გრძელი ხორთუმი, თვინიერება და სიჩქარე. მარტივად რომ წარმოედგინოთ, სანამ სხვა ევროპელმა ფუტკრებმა ერთხელ მოიტანეს თაფლი, მალამდე მეგრულმა ფუტკარმა ორჯერ მოასწრო ამ წავიდა მოვიდა წავიდა მოვიდა წავიდა მოვიდა წავიდა მოვიდა და მითხარით რა არომატი დაგიმართა? არაჩვეულებრივი არომატია, ჩემთვის ქართულ თაფს ალტერნატივა არ აქვს. როდესაც რა ვიცი, შეიძლება სისულელეს მომბობ, მაგრამ რაღაცა შოკოლადის გემოზე მი ბატონო, ამბობენ სხვათაშორის რომ შოკოლადის არომატებიც შეიძლება და ერთადერთი ის გადარჩენია ჩვენ ქვეყანას, რომ უკვე პოპულარიზაცია შეუდგეს სოფლიოს მასშტაბით. და ეს ფერო უფრო გამვითარდეს საქართველოში. მადლობა გოდერძი.